გერმანულმა კომპანიამ Heidelberg Cement-მა ბათუმში ბეტონის ქარხანა გახსნა. ახალი საწარმო ხელვაჩაურის ტერიტორიაზე მდებარეობს და ძირითადად ცემენტს აწარმოებს. კომპანიამ რეგიონში ქარხნის ასაშენებლად 2 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. საწარმოს გახსნის ცერემონიალს საქართველოს ეკონომიკის მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი აჭარის თავრობის თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე და Heidelberg Cement-ის წარმომადგენლები ეწრებოდნენ. მათი თქმით, ბათუმი ინვესტირების კუთხით საინტერესო ქალაქია, რადგანაც აქ ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. ქარხანაში მოქმედებს ასევე ხარისხის შემოწმებელი ლაბორატორიაც, რომელიც ჩვენებლების სერვისია გათვლილი. დღეს გახსნილი საწარმო ქვეყნის მასშტაბით მეხუთეა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქარხანა, რომელიც Heidelberg Cement საქართველოში გაუკეთებია. 2 მილიონ ლარზე მეტი არის ინვესტირებული და გაკეთებულია სპეციალურად იმისათვის, რომ ადგილობრივად მოახდინოს ცემენტის მიწოდება, ბეტონის მიწოდება ადგილობრივი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის და აჭარის სამშენებლო ობიექტებისთვის. რასაც თქვენ აქ ხედავთ, ეს არის ცემენტის ახალი საწარმო და იგი ბათუმში ჩვენი კონკრეტული გეგმის ნაწილია. ეს არის მომდევნო ეტაპი ინვესტირების სტრატეგიის კუთხით, რომელიც 2006 წელს დავიწყეთ. გვინდა მოვიცვათ მთელი საქართველო, ამიტომაც მომდევნო ნაბიჯები, რასაც გეგმავთ, არის ცემენტის საწარმოების გახსნა ფოთსა და ქუთაისში. ამის შემდეგ ჩვენ საქართველოს დასავლეთ ნაწილს სრულად მოვიცავთ. Heidelberg Cement-ის საქმიანობაში საქართველოს მნიშვნელოვანი როლი უჭირავს. იმ ინფრასტრუქტურული ღონისძიებები, რაც გვაქვს დაგეგმილი და მიმდინარეობს მათი მშენებლობა, Heidelberg ბეტონის შემოსვლა არის მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ პირველ რიგში მშენებლებს გაუადვილდებათ მაღალი ხარისხის ბეტონის მიღება დაბალ ფასად, შესაბამისად ეს გამოიწვევს ფასების შემცირებას.